მიწოთი თუ შეიძლება გუიხარი ბავშვები გადაგახავთ. ნინოწმინდის პანსიონს აღსაზრდელები ტოვებენ. მას შემდეგ, რაც საპატრიარქოს დაწესებულებაში არსებული სავარაუდო დანაშაულებრივი ფაქტები გამჟღავნდა, პანსიონის ბინადრების ნაწილმა მისი დატოვების სურვილი თავად გამოთქვა. დღეს ისინი სამართალდამცველებმა და სოციალურმა მუშაკებმა სახელმწიფოს ზრუნვის ქვეშ გადაიყვანეს. Რატომ განაცხადეს პანსიონში დარჩენაზე უარი და გახდა თუ არა არასრულწლოვნების ამ გადაწყვეტილების მიზეზი არასათანადო მოპყრობა. დეტალურ ინფორმაციას სახელმწიფო უწყებები არ გასცემენ. პანსიონის დატოვების სურვილი ამ ეტაპზე 15-ზე მეტმა ბავშვმა გამოთქვა. კარჩაკეტილ დაწესებულებას დღეს უჩვეულოდ ბევრი სტუმარი ჰყავდა. ამ წუთებშიც პანსიონში რჩებიან სოციალური მუშაკები, საპატრიარქოს წარმომადგენლები და სახალხო დამცველის მიერ ატეხილი განგაშით უკმაყოფილო მმართველი პარტიის დეპუტატებიც. ესეთი რამ გადავწყვიტეთ, რომ ეს სტრესულ ვითარებაში ამ ბავშვებს რო არ ელაპარაკონ, დარჩენ რამდენიმე დღეს ეს მუშაკები აქ, ღამე დარჩენ. უში ღამის პირველ საათზე წაიყვანეს 6 ბავშვი და ეხა კარგად ერთი წუთით. ესე ამბობს მეუფე სპირიდონი, რომ ღამის პირველ საათზე წაიყვანეს ბავშვები. ხოდა ეს არა ჯანსაღი რაღაცაა რა, ეხა ღამის პირველ საათზე არაფერი ისეთი არ ხდება, ეხა აქ ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ არავინ ესე იგი ბავშვის ხორცით აქ არ იყვებენ. საპატრიარქოს კომისია დღეს შეიქმნა სპეციალური კომისია, რომ ეს ვითარება ადგილზე შეისწავლოს ამისთვის და ნუ მეც ამ კომისიაში ვარ, ბუნებრივია, იმიტომ რომ ეპარქიის მმართველი ვარ. შესაბამისი ღონისძიებები კვლევა და უახლოეს პერიოდში ალბათ იმედი არის, რომ მეტი ნათელი მოეფინება აი ამ განცხადებებს. ყველაფერს აქვს ახსნა და ხშირ შემთხვევაში გამოჩნდება, რომ ეს რეალობას არ შეესაბამება. ეპარქიის მღვდელმთავარი ამბობს, რომ ამ წუთებში ბავშვებს საპატრიარქოს წარმომადგენლები ხვდებიან. არასრულწლოვნების დაწესებულებიდან გადაყვანას პანსიონის ხელმძღვანელი ეპისკოპოსი სპირიდონია წინააღმდეგება. ეს მის მიერ დღეს გადაღებული ვიდეოებიდან ჩანს, რომელიც თავადვე გაავრცელა. ეპისკოპოსი სოციალური სამსახურის წარმომადგენლებს ატირებული ბავშვების თანდასწრებით ეკამათება. ეხლა მე თქვენ გეკითხებით, დედა არის წინააღმდეგი, რა უფლებით გაყავთ ბავშვი? ვინ მოგცა თქვენ ამის? მე ვეკითხები ქართველ ხალხს, აი შეხედეთ ახლა ამ გოგონებს, მე მეცოდებიან ესენი ძალიან. ბავშვების გაყვანა უნდათ, მშობლებს ამბობს, რომ მე არ მინდა შვილის გაყვანა, მინდა აღიზებოდეს. კითხოთ, სად მიყავთ ბავშვები? ესე იგი, ტაცებ შვილებს, მშობლებს? მშობელს არ უნდა რომ შობელს ტაცებ შვილებს, მშობელს უნდა ბავშვი აქ იყვას, იყვეს, თქვენს გაიგონეთ, აქ გავიყვანთო ჩემ შვილებსო, გავიყვანო და მე უკან დავაბრუნებ ისევე. აი ეს არის. ამიტომ მე თქვენ გიცხადებთ, რომ ეს არის დაყაჩაღება ბავშვების. ეპისკოპოსი სპირიდონი დღეს ლაივ რეჟიმში არკვევდა ბავშვებთან სურთ თუ არა პანსიონის დატოვება. შენ აქ გინდა თუ თბილისში გინდა წასვლა? აქ გინდა? კარგი შვილო, მერთვა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ. ნინოწმინდაში დღეს მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა საგამოძიებო მოქმედებებიც. აღმზრდელები და აღსაზრდელები შინაგან საქმეთა სამინისტროს გამომძიებლებს გამოსაკითხად ადგილობრივ პოლიციაში გადაჰყავდათ. უწყებაში ადასტურებენ, რომ ძალადობის მუხლით კიდევ ერთი, რიგით მეხუთე საქმე დაიწყეს. ამჯერად ბოლო დღეების განმავლობაში მედიით გავრცელებულ სავარაუდო ძალადობის ფაქტებზე. დეტალებს არ აკონკრეტებენ. ნინოწმინდაში იმყოფებიან სამხარეო პოლიციის ხელმძღვანელი პირებიც. პარლამენტი, რეგულირების სააგენტო, სოციალური სამსახური და პოლიცია, რომელსაც წლებია სავარაუდო ძალადობის საქმეები თაროზე უდევს, მხოლოდ მას შემდეგ გააქტიურდნენ, რაც პანსიონის დახურულ კარს მიღმა არსებული ვითარება ბოლო რამდენიმე დღეა მედიასა და საზოგადოებაში უმწვავესი განხილვის თემად იქცა. პანსიონში მიმდინარე ეს ხმაურიანი პროცესები კი კვლავ სახალხო დამცველის წარმომადგენლების უშუალო მონაწილეობის გარეშე მიმდინარეობს. კარი, რომელიც დღეს ბევრისთვის გაიღო, ომბუდსმენის მონიტორინგის ჯგუფისთვის კვლავ დახურულია, ისევე როგორც კრიტიკული მედიისთვის. ეპისკოპოს სპირიდონის მიერ გადაღებულ და გავრცელებულ ვიდეოში, რომელიც რეპორტაჟში ნახეთ, ბავშვების სახეები არის დაფარული. ჩვენ დავფარეთ არასრულწლოვნების სახეები, თუმცა ვიდეოს ორიგინალ ვერსიაში ეს ასე არ არის. ეპისკოპოსი სპირიდონის მიერ გადაღებულ ვიდეოში იდენტიფიცირებადი არის მათი სახეები, უფრო მეტიც გაცილებით უფრო ხანგრძლივი არის ეს ვიდეო და არაერთი აღსაზრდელი ჩანს პანსიონის. ამასთან დაკავშირებით დღის ბოლოს გავრცელა განცხადება სახელმწიფო ინსპექტორმა, რომელმაც, როგორც გაირკვა, დაიწყო კონკრეტულად ამ შემთხვევაში
მოძრაობასთან დაკავშირებით მოკლევა, რადგან განცხადებაში აღნიშნულია, რომ ამით დაირღვა ბავშვების უფლებები. ამაზე მიუთითებენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომლებიც სასამართლოს მიმართავენ, რომ ეპისკოპოს სპირიდონთან დაკავშირებით გამოიცეს შემაკავებელი ორდერი და დღის ბოლოს ამასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა სახალხო დამცველმაც, რომელიც ამბობს, რომ ეს ვიდეო არის დასტური კიდევ ერთი იმისა, რომ პანსიონში ბავშვები არასათანადო გარემოში იზრდებიან. Ეს გავრცელებული კადრები, სადაც ჩვენ ხედავთ, როგორი კომუნიკაცია არის, ასე ვთქვათ, ბავშვებთან პანსიონის ხელმძღვანელობის მხრიდან, არის კიდევ ერთი დადასტურება, რომ ამ ბავშვებზე დღეს იქ ხორციელდება ძალიან ძლიერი ფსიქოლოგიური ზეწოლა და ეს აუცილებლად უნდა გახდეს შესწავლისაგანი. ჩვენ ხედავთ იქ ატირებულ ბავშვებს და აბსოლუტურად მიუღებელია ბავშვებს მიაყენო აი ამხელა ემოციური და ტკივილი. Და ბოლო ცნობები ნინო წმინდიდან ამ დრომდე დაწესებულებაში რჩებიან სოციალური მუშაკების საპატრიარქოს წარმომადგენლები. გარდა ამისა, ამ წუთებში ადგილობრივ პოლიციაში ფსიქოლოგების და სოციალური მუშაკების თანდასწრებით გამოკითხვაზე იმყოფებიან არასრულწლოვნებიც.